ინო ჯღარკავასა და ლადო ბედუკაძის მიმოწერა, რომელიც გადაცემა განსხვავებულ აქცენტებში გავიდა ყალბია. Прокуратура დასკვნას აქვეყნებს ნინო ჯღარკავაკი რუსთავი ორისგან ბოდიშის მოხდას და კომპენსაციად $100,000 ითხოვს. Кремлис აღება და კავკასიის დაბრუნება. Исламური სახელმწიფოს მუქარა რუსეთს და ყოფილი იმამის მუქარა საქართველოს. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაწყებულია გამოძიება. Полиция იცავდა, იცავს და დაიცავს კანონს. Განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრს ეკუთვნის. Адвокатის ცემის ფაქტზე დაკავებულ პოლიციელს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 5-დან 8 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Რამდენად სწრაფად მოხდა რეაგირება სამართალდამცველების მიერ და რა მოთხოვნები აქვს დაზარალებულს? Детальები 20-21-ში. Კაცხის მონასტრის საწმო. ნახეთ ზვია თხელიძის საავტორო რეპორტაჟი. Საღამომშვიდობისა, ეს 20:30-ია, მე მაკაც ინცაძე ვარ და ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგვიდგენ. საკონსტიტუციო სასამართლომ ტელეკომპანია საქართველოს გია და ლევან ყარამანიშვილების სარჩელი დააკმაყოფილა, რომლის მიხედვითაც ნორმატიული შინაარსის ნაწილში შეჩერდა მოქმედება, რომელიც ამა თუ იმ საწარმოში დროებითი მართველის შეყვანას გულისხმობს. რას ნიშნავს და ვიზე ვრცელდება საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება 20:30-ის შეკითხვებს? გადაცემის მეორე ნაწილში იურისტები უპასუხებენ და დღეს კიდევ ერთი თემა. Прокуратурам адвокат Георгий Мдинарадзис ცემის ფაქტზე ვაკისაბურთალოს სამართლოს მეხუთე განყოფილების ყოფილი უფროსი დააკავა. ადვოკატები საქმის დაუყოვნებლივ გამოძიებას და დამნაშავების დასჯას ითხოვდნენ. Прокуратураს დროული რეაგირებისკენ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერებიც მოუწოდებდნენ. Прокуратურის გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება და ადვოკატთა გამოხმაურება 20:30-ში. ჩვენ შეკითხვებს ადვოკატები ლია მუხაშავრია, ემზარ პაქსაძე, ირინა საღინაძე და ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხათიაშვილი უპასუხებენ. Საკონსტიტუციო სასამართლომ ძმები ყარამანიშვილების არჩელი დააკმაყოფილა სასამართლოს გადაწყვეტილებით სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ის მუხლის შეჩერდა, რომელიც ამა თუ იმ საწარმოში დროებითი მართველის შეყვანას გულისხმობს. Სასამართლოს გადაწყვეტილების დეტალებით თამარ ციკლაური ჩაგვერთობა პირდაპირ ეთერში. თამარ, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით ნაწილობრივ დააკმაყოფილდა ტელეკომპანია საქართველოსა და რუსთავი ორის ადვოკატების არჩელი. მოსარჩელე მხარე საკონსტიტუციო სასამართლოს თხოვდა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის რამდენიმე მუხლი, მათ შორის უკვე ყველა ასთვის ცნობილი 271 არაკონსტიტუციურად ეცნო. საკონსტიტუციო სამგადაწყვეტილების შედეგად ამა თუ იმ საწარმოში და არა მხოლოდ რუსთავი ორში დროებითი მართველების შეყვანა საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე შეჩერდება. ამ გადაწყვეტილებაზე 20:30-მა კომენტარი ქიბარ ხალვაშის ადვოკატსაც თხოვა და ამავე საკითხზე საგანგებო განცხადება გააკეთა ნიკა გვარამიამ. მან განაცხადა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ქვეყანა ევროატლანტიკური კურსის დაკარგვას კიდევ ერთხელ გადაარჩინა. საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე შეჩერდა საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 198 მუხლის მესამე ნაწილის პირველი წინააღმდეგის და 272 მუხლის ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც ითვალისწინებს გადაწყვეტილების უზრუნველყოფის ღონისძიების სახით იურიდიული პირის მასობრივი კომუნიკაციის ბეჭდვის ან ელექტრონული საშუალების ხელმძღვანელობის მართვისა და წარმომადგენლობის უფლებამოსილების, მათ შორის მეტერმეთა შესახებ საქართველოს კანონის მე-9 და მე-9 პირმა მუხლებით გათვალისწინებული უფლებამოსილების დროებითი მართველისთვის მინიჭებას. ჩვენ დღეს გავიმარჯვეთ და ვზეიმობთ ამ გამარჯვებას, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია, რომ დღეს გაიმარჯვა ქართულმა სახელმწიფომ. დღეს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ მისცა შანსი ქართულ დემოკრატიას, მის ევროატლანტიკურ მომავალს და რაც მთავარია, მისცა შანსი თავისუფალ მედიას და ასევე მისცა შანსი საქართველოს მთავრობას სახე შეინარჩუნოს და ღირსეულად გავიდეს ამ პროცესებიდან. დავეცნობით, ალბათ შაბათამდე იქნება გამოქვეყნებული ჩემი აზრით შაბათისთვის ეს განჩინება. ნახავთ კონკრეტულად რა არის, რა კონტექსტი არის, რა მოქმედება შეჩერებული და ამის გათვალისწინებით ავის ჩვენ პროცესი გრძელდება ჩვეულებრივ. ნახოთ, შეიძლება ეს საპროცესო საშუალება ვერ გამოვიყენოთ ამ ეტაპზე, ანუ დროებითი მართვის დანიშნა, თუმცა პროცესი მიმდინარეობს პირველი ინსტანციაზე და ჩვენ სასარგებლო დასრულდა და იმედი გვაქვს მომავალშიც ესე იქნება.
Sanam საკონსტიტუციო სასამართლო ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა თითქმის 3 საათის განმავლობაში პარლამენტის წარმომადგენლის მიერ მიწვეულ ექსპერტს უსმენდნენ. გია ლილუაშვილმა მოსამართლეებს განუცხადა, რომ ნორმები, რომელთა არაკონსტიტუციურად ცნობასაც რუსთავი ორისა და ტელეკომპანია საქართველოს ადვოკატები ითხოვდნენ და რომლის საფუძველზეც მოსამართლეთ ამას ურთმელიძებ. ტელეკომპანია რუსთავი ორს დროებითი მართველი დაუნიშნა, კონსტიტუციას არ ეწინააღმდეგება. Როცა ამ ქონების დაკარგვის შესაძლებლობა არსებობს, ეს უკვე ეწინააღმდეგება კონსტიტუციას კი არა, თავად აი ამ მუხსაც. აი ამ მუხსაც ეწინააღმდეგება. ამიტომ აქედან გამომდინარე უკვე მარტო კონსტიტუციაზე კი არა, მაყოლოდ საუბარი. თვითონ მუხლის არასწორ გაგებად შეიძლება მივიჩინოთ ეს საკითხი. მაგრამ ყველა მოსამართლე იყენებს შემოქმედებით უნდა, მაგრამ ზოგჯერ ისინი უკვე შეცდომებს მეორე. საკონსტიტუციო სასამართლომ რუსთავი ორისა და ტელეკომპანია საქართველოს საჩივრის წარმოებაში მიღების შესახებ გადაწყვეტილება 19 საათსა და 25 წუთზე გამოაცხადა. ამ გადაწყვეტილებით თამაზ ურთმელიძის 5 ნოემბრისა და გუშინდელი გადაწყვეტილებაც დროებითი მართველის დანიშნასთან დაკავშირებით აზრს კარგავს. საკონსტიტუციო სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად 9 თვიანი ვადა აქვს. ეს უკვე მეორე სარჩელია, რომელსაც საკონსტიტუციო სასამართლო რუსთავი ორს უკმაყოფილებს. Ძალიან დიდი მადლობა, თამარ ციკლაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას კი და თემას გადაცემის მეორე ნაწილში სტუმრებთან ერთად დავუბრუნდებით. მანამდე კი ნავთობისა და გაზის კორპორაციის პრესამსახურის უფროსი რუსთავი ორის წინააღმდეგ ნინო ჯღარკავა ტელეკომპანიისგან ბოდიშს და მორალური ზიანისთვის $100,000 ითხოვს. ამბობს, რომ სარჩელით სასამართლოს უახლოეს პერიოდში მიმართავს. პარალელურად დასკვნას აქვეყნებს პროკურატურა, რომლის მიხედვითაც 25 ოქტომბერს გადაცემა განსხვავებულ აქცენტებში გასული ლადო ბედუკაძის და ნინო ჯღარკავას Facebook მიმოწერა ყალბია. ეკა კვესიტაძე პროკურატურას არ ენდობა და გამოძიებას Facebook-ის სათაოფისიდან ინფორმაციის გამოთხოვისკენ მოუწოდებს. დავის დეტალებს კი ბელა ზაქაიძე და ზურა პატარიძე არკვევდნენ. აი ყველა მინაწერში გვერდზე არის წელი, რომელ წელს წერ და რომელი რიცხვი. ეხლა შეუარაღებელი თვალი ჩანს, რომ ეს უკვე ყალბია. ნავთობისა და გაზის კორპორაციის პრესსამსახურის უფროსი რუსთავი ორს სასამართლოში უჩივეს. ნინო ჯღარკავა ტელეკომპანიისაგან ბოდიშს და $100,000 ითხოვს. ჯღარკავა აცხადებს, რომ 25 ოქტომბერს ეკა კვესიტაძის გადაცემა განსხვავებულ აქცენტებში მისი და ლადო ბედუკაძის Facebook მიმოწერის ყალბის სკრინშოტები გავრცელდა. რომლის მიხედვითაც თითქოს ციხის სკანდალური კადრები ბედუკაძემ შეკვეთით გადაიღო. ჯღარკავას მტკიცებით სიყალბის გავრცელებით მისი ღირსება და საქმიანი რეპუტაცია შეილახა. ეს ამბავი რომ გასკდეს იცოდენ აცხრობა ციხეებიდან არ გამოგვაკოფინებს თავს. ამას მეორე კლასელი ბავშვი მიხვდებოდა რომ ეს იყო პროგრამაში გაკეთებული ჩვეულებრივი ფეიკი, რომელიც ძალიან სირცხვილი იყო ერთი წლის წინანდელი ყალბი ფეიკის. ერთი წლის მერე სკანდალად წარმოჩინება. ამიტომ მე ვაპირებ რა თქმა უნდა სამოქალაქო საქმით ჩემს ადვოკატს აქვს სარჩელი უკვე გამზადებული. ნინო ჯღარკავა საქმის შესწავლისაკენ ჟურნალისტური ეთიკის საბჭოსაც მოუწოდებს. თუ ნინო ჯღარკავა ფიქრობს, რომ ჟურნალისტური ეთიკის ქარტის რომელიმე პრინციპი დაარღვია განსხვავებულ აქცენტების წამყვანმა ან რედაქციამ, მარ აქვს მნიშვნელობა, მას შეუძლია მომართოს ქარტიას. პროკურატურამ 11 ნოემბერს დასკვნა გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც გავრცელებული სკრინშოტები ყალბი აღმოჩნდა. დაზუსტებით შეიძლება ითქვას, რომ ყალბის სკრინშოტი შექმნილია 2014 წლის 12 ოქტომბრის შემდგომ პერიოდში, ვინაიდან სწორედ ამ დღეს აიტვირთა ნიკოლოზ ხუციშვილის პროფილზე ის ფოტო, რომელიც ფიგურირებს გადაცემა განსხვავებულ აქცენტებში გავრცელებულ სკრინშოტზე. ანალოგიური ვითარებაა სკრინშოტზე მოცემული კიდევ ერთი მომხმარებლის, ტონი მონტანას პროფილთან მიმართებაშიც, რომელიც ასევე შექმნილია 2014 წელს. ამდენად, აღნიშნულის გათვალისწინებით უტყუარად გინდება, რომ ტელევიზიით გავრცელებული 2012 წლით დათარიღებული მიმოწერა სკრინშოტების სახით არის ყალბი. განსხვავებული აქცენტების წამყვანი პროკურატურის გამოძიებას არ ენდობა. ეკა კვესიტაძის განცხადებით სიმართლის დასადგენად სახელმწიფომ Facebook-ის სათაო ოფისს უნდა მიმართოს. სიმართლის დასადგენად არსებობს ერთადერთი გზა. Facebook-ის სათაო ოფისს მიმართოს ოფიციალურად სახელმწიფო უწყებამ, რომ იქიდან გამოითხოვოს დადასტურება იმისა, ეს მიმოწერა არის ნამდვილი თუ არის ყალბი. რადიო აფხაზეთის ხმის რედაქტორი ამბობს, რომ სკრინშოტები, რომელიც ერთი წლის წინ ინკოგნიტო პიროვნებამ გაუგზავნა, კვესიტაძეს მან მიეწოდა. ლაშა ბერულავა წყაროს ვინაობას არ ასახელებს, თუმცა ამბობს, რომ მის წყაროს სკრინშოტები მეგობარი მამაკაცისგან ჰქონდა, რომელიც ავტოკატასტროფაში გარდაიცვალა. განცხადებიდან ჩანს არ ჩატარებულა ექსპერტიზა,
კომპეტენტური ექსპერტიზა, რომელსაც შეეძლო დაედგინა, არის თუ არა ეს მიმოწერა ნამდვილი. პროკურატურის განცხადების შემდეგ უფრო მეტი კითხვა გამიჩნდა. აღმოჩნდა, რომ ბერულავას გარდა სკრინშოტები ერთი წლის წინ გაზეთ ქრონიკა პლუსის რედაქტორსაც გადაუგზავნეს. კვესიტაძისა და ბერულავასგან განსხვავებით ელისო კილაძე პროკურატურის გამოძიებაში ეჭვის შეტანის საფუძველს ვერ ხედავს. არანაირი საფუძველი არ მაქვს ეჭვი შევიტანო პროკურატურის მოკვლევაში. მე არ ვენდობი ხოლმე, კიდე ერთხელ ვიმეორებ ანონიმური წყაროების მიერ Facebook-ში მოწოდებულ ინფორმაციას არ გამოვაქვეყნე, იმიტომ რომ ინფორმაცია სარწმუნოდ არ მივიჩნია. მე მივეცი პროკურატურას ჩვენება ამასთან დაკავშირებით და გამოვრიცხე ამ ჩვენებაში ყველა ის თემატიკა, რაზეც საუბარი იყო ამ მიმოწერაში და რა თქმა უნდა ვფიქრობ, რომ ის იყო გაყალბებული. ნინო ჯღარკავას განცხადებით Facebook-ის ადმინისტრაციას აუცილებლად მიმართავენ. პროკურატურას მიმართვა არ შეეძლო ვინაიდან ამ გადაწყვეტილებას სასამართლო იღებს. ჯღარკავა ამბობს, რომ ერთი წლის წინ მისი Facebook-ის გატეხვასაც შეეცადნენ. Facebook-ის გატეხვის მცდელობასა და ყალბი ფეიკის შექმნას ჯღარკავა ერთმანეთთან აკავშირებს. ჩემი ვერსია მქონდა მაშინაც, რადგან იმ პერიოდში იზუსტად ემთხვევა იმ პერიოდს, როდესაც ჩემზე იყო გადაკიდებული ძალიან ქალბატონი ელისო კილაძე. ჩემი ეჭვი იყო მაშინ, რომ ეს ელისო კილაძის გან მოდიოდა. რატომ უნდა მაინდამაინც რომ ჩემი სახელი და გვარი დააკავშიროს აღნიშნულ მიმოწერას, ჩემთვის ეს ფაქტები ნაკლებად საინტერესოა. ნინო ჯღარკავა სასამართლოს სარჩელით უახლოეს პერიოდში მიმართავს. ვაკის საბურთალო სამართლოს მეხუთე განყოფილების უფროს 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებელა შეგვირგვაია. პროკურატურამ დღეს დააგავა მას გამოძიება ადვოკატ გიორგი მდინარაძის ცემას ედავება. გამოძიების ფარგლებში უკვე დაკითხულია 18 მოწმე. მოხდა შემთხვევის ადგილის დათვალიერება, ჩატარდა საგამოძიებო ექსპერიმენტი პოლიციის განყოფილებაში, რომელშიც ადვოკატიც მონაწილეობდა, ნათქვამია განცხადებაში, რომელიც საგამოძიებო უწყებამ დღეს გაავრცელა. თავად ადვოკატი მდინარაძე კი აცხადებს, რომ მის ცემაში რამდენიმე პოლიციელი მონაწილეობდა. შესაბამისად, მისი თქმით, მხოლოდ პოლიციის უფროსის დაკავება საკმარისი არ არის. ფაქტს სულ ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა მინისტრიც გამოეხმაურა. მიშა პეკრიშვილი ისმენდა დღეს მხარეების მოსაზრებებს და დეტალებს უკვე პირდაპირ ეთერში გაგაცნობთ. მიშა, მოგესალმები და გისმენთ. დიახ, საგამოძიებო უწყებამ დღეს დეტალურად განმარტა იმ გადაწყვეტილების შესახებ, თუ რატომ მოხდა პოლიციის მაღალჩინოსნის დაკავება. როგორც პროკურატურის მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული, დაკითხულია ამ დროისთვის 18 მოწმე, შესაბამისად მოპოვებულია გარკვეული ტიპის ინფორმაციები და როგორც უკვე აღინიშნა, ჩატარდა ერთგვარი ექსპერიმენტიც. შესაბამისად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ დაკავებული იყო მაღალჩინოსანი, პოლიციის მაღალჩინოსანი, რომელსაც გამოძიების დასრულებამდე თანამდებობრივი უფლებამოსილება ჰქონდა შეწყვეტილი. დღეს აღნიშნულ ინფორმაციას უკვე პირველივე კომენტარი ში ერთგვარად აპროტესტებს დაზარალებული ადვოკატი, რომელიც აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ დაკავებულია პოლიციის მაღალჩინოსანი, ეს გამოძიებისთვის საკმარისი არ უნდა იყოს, იქიდან გამომდინარე, რომ მის ცემაში მონაწილეობას იღებდა პოლიციის სამართლოს რამდენიმე თანამშრომელი, მათ შორის დაკავებული მაღალჩინოსნის მოადგილე. შესაბამისად ადვოკატი მოითხოვს, რომ არამხოლოდ დაკავებული იქნას ცემაში მხილებული პირები, არამედ ასე ვთქვათ, დამატებით იქნას დაკითხული ის მოქალაქეები, რომლებიც თვითმხილველის რანგში იყვნენ დაკითხულნი და როგორც ადვოკატი ეჭვობს, ამ დღეების განმავლობაში მოწმეები არც თუ ასე ვთქვათ, სამართლიან ინფორმაციას იძლეოდნენ გამოძიებისთვის. აუცილებელი არ არის ყველა პირს ჩემთვის ხელი დაერტყა და ვეწამებინე. ეს მთავარი მოქმედი პირი, ვინც იყო ეს დაკავებულია და ეს ძალიან კარგია და აუცილებელი იყო ამის გაკეთება, თუმცა დროული არ იყო, მაგრამ მე მესმის პროკურატურის. ისინი ცდილობდნენ მტკიცებულებების მოგროვებას, რასაც სასამართლოს განჩინების საფუძველზე დაეკავებინათ. სხვა პირები რატომ არ არიან დაკავებული, მე ძალიან მიკვირს, ვინაიდან სხვა პირებიც ნამდვილად იყვნენ მონაწილეები. პირველ რიგში მისი მოადგილე აუცილებლად უნდა იქნეს დაკავებული ეს პირი. იგი თავად უწყობდა ხელს იმაში, რასაც აკეთებდა ეს პიროვნება, რომელიც დაკავებულია, ყველანაირად ეხმარებოდა, როგორც სიტყვიერად, ასევე მხარდაჭერილი იყო მისგან ყველაზე მეტად ეს პიროვნება, რომელიც დააკავეს. და აუცილებლად არის ეს პირის პასუხისგებაში მისაცემი. გამოიკვეთებიან თუ არა დამატებითი დამნაშავეები აღნიშნულ ასე ვთქვათ ფაქტში, ჯერჯერობით გამოძიებას დამატებითი ინფორმაცია არ გაუგავრცელებია საზოგადოებისთვის. მანამდე კი პირველი კომენტარი აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა შინაგან საქმეთა მინისტრმა, რომელიც სლოვაკეთიდან გამოეხმაურა პოლიციის მაღალჩინოსნის დაკავების ფაქტს. გიორგი მგებრიშვილი აღნიშნავს, რომ ყველა მაღალჩინოსანი კანონის წინაშე თანასწორია და შესაბამისად პოლიციელი უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს ის პროფესიის წარმომადგენელი, რომელიც დაიცავს კანონს.
Полиција ицауда шемдгомшиц да ицаус канонепс да полиција ли првел рикши унда икос мот од дебули мистуис ром да ицаус канони родесацис аргуевс канос да гадис чарчуевс стебаис ме пикропром амас хари веранајат веруна да учирос министрма е стакаве ба пирдабир гет Петро чемтан шетан хме були го ми амис курс шивар холо данарчензе укое албат саваралот им желебс са самартло. Адвокатис семис пакте да укешем другом гамни таре по мовлине бзе тресац кетте бата политику рише па себе бима чорис ганцхаде бе псакете бне на позиции царму матген не бичром лебис мич не бнедром нишно лованија сацу гадо е гасака му цебе уцке бе мака и твали сцино нам што тролажи дазара ле булис мотховне би да дамате би тихне даки тхули мокала ке биром лебис мияс нија гамо цебас ше са бамис информација страце хеба са парламенту умравле соба смартфоли гуди се уреби мич не бнедром истром прокуратурам дроулат гамо и цијал нишно ли сакме дарац таварија полиции смахал чино сани мияца пасухи скеба ში ეს არის უმაღლესი ასე ვთქვათ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მაჩვენებელი. რა შეიძლება დროულად მოხდეს ამის გამოძიება და თუ კი ვინმე ამაში მონაწილეობდა უნდა იყოს უმკაცრესად დაჟილი რათა ამ ქვეყანაში არავის არასდროს აღარ მოუვიდეს თავში განსაკუთრებით სამართალდამცავებს რომ გადამეტებულად გამოიყენონ თავიანთი ძალა რომ მით უმეტეს ადვოკატის ცემა, რომელ დემოკრატიაზე, რომელ განვითარებაზე შეიძლება ვილაპარაკოთ, როდესაც ისე ვიგივე ხდება და მეორდება, რაც ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს. ადვოკატ გიორგი მდინარაძის მიმართ განხორციელებული ძალადობის ფაქტი, ეს არ იყო ჩვეულებრივი შემთხვევა. ჩვენ ყველა ვიყავით შეძრული ამ ფაქტით და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის რეაგირება მოყოლოდა ამ ფაქტს, რაც შეიძლება სწრაფად. Да, ის რომ გამოძიება დაიწყო დროულად прокуратурам და გამოიკვეთა პასუხისგებელი პირი, ეს ნიშნავს იმას, რომ ასეთი ფაქტების მიმართ შეუწყნარებელი იქნება თავად სამართალდამცავი უწყებები. მე არ მახსენდება წინა ხელისუფლების პირობებში, როდესაც რაიმე ფაქტთან დაკავშირებით პოლიციის მაღალჩინოსანს და მით უმეტეს, ასე ვთქვათ, ძალადობრივ დანაშაულზე რაიმე პასუხს თხოვდნენ. თქვენ იცით, რომ ეს იყო აბსოლუტურად დახურული თემა. ძალიან კარგია, რომ არავის ადამიანის უფლებების დარღვევა არ შერჩება ამ ქვეყანაში, ვინც არ უნდა იყოს, რა თანამდებობაზეც არ უნდა იყოს. მიმდინარე გამოძიებით ჩვენი ინფორმაციით უკვე დაინტერესდნენ უმაღლესი პოლიტიკური პირებიც, ასევე ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ დღის განმავლობაში დაზარალებული ადვოკატი შეხვდა პარლამენტის თავმჯდომარის აპარატის უფროს, რომელსაც მიაწოდა მიმდინარე გამოძიების შესახებ და მომხდარი ფაქტის შესახებ დამატებითი ინფორმაცია. გარდა ამისა, გამოძიებას მონიტორინგს არ არის გამორიცხული, რომ მონიტორინგი გაუწიოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა, ასე რომ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით განცხადებები და მოსაზრებები, როგორც ჩანს, ახლოს მომავალში კვლავ გაკეთდება. გმადლობთ პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა. შიმშილობის მეექვსე დღე და უცვლელი მოთხოვნები პრემიერის მოწოდების მიუხედავად პატრიოტთა ალიანსის ლიდერი აქციის შეწყვეტას არ გეგმავს. მონაწილეები დღეს ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მოინახულა ირმა ინაშვილის გეგმები და პასუხი პრემიერ-მინისტრს ნახეთ მაკალაშხიას, ჯაბა ჩიტიძის და კახა ბატიაშვილის რეპორტაჟში. რამდენიმე წინადადება მაქვს აქციის მონაწილეების სახელით. ერთი არის ცუდი კლიმატური პირობები. ირმა ინაშვილი დიმიტრი ხუნდაძეს აქციის გამართვისთვის სათანადო პირობებსა და ადგილზე სასწრაფო სამედიცინო ბრიგადის 24 საათიან მორიგეობას სთხოვს. შიმშილობის მეექვსე დღეს აქციის მონაწილეებთან ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე მივიდა. დიმიტრი ხუნდაძემ აქციის მონაწილეებს შიმშილობის შეწყვეტისკენ მოუწოდა. მე მაქვს იმედი, რომ ეს პროცესი არ გაგრძელდება ქუჩაში და იქნება სამართლებრივი მოგვარების მექანიზმები გამოყენებული. შიმშილობის შეწყვეტის თხოვნით ირმა ინაშვილს ჯერ კიდევ გუშინ პრემიერმა მიმართა. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ საარჩევნო კანონმდებლობასა თუ არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით უმჯობესია ოპონირება, მშვიდ გარემოსა და სამართლებრივ ჩარჩოებში გააგრძელონ. პრემიერის და უმრავლესობის წევრების მოწოდების მიუხედავად ინაშვილი ამბობს, რომ არ ყოფილა კონკრეტული წინადადება, რაც შეიძლება შიმშილობის აქციის შეწყვეტისა და მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომის მიზეზი გამხდარიყო. როცა მოგიწოდებენ შეწყვიტო შიმშილობა, უნდა შემოგთავაზონ პირობები. მინიმუმ ის მაინც უნდა თქვას ხელისუფლებამ, აპირებს თუ არა დიალოგის დაწყებას ამ თემაზე. პრემიერ-მინისტრის განცხადებას დადებითად აბაზებს ახალი მემარჯვენეების წევრი მამუკა კაციტაძე. მისი თქმით, ირაკლი ღარიბაშვილის მიმართვიდან კარგად ჩანს, რომ ხელისუფლება დიალოგისთვის მზად არის.
თუ ხელისუფლებას ობიექტურად აქვს სურვილი, რომ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით დავსხდეთ საერთო მაგიდასთან და მივახციოთ შეთანხმებას, არასაპარლამენტო ოპოზიცია არის ყოველთვის მზად ამ დიალოგისთვის და მზად არის არა შეუვალი და ულტიმატუმური ხედვებით, არამედ საკუთარი წინააღმდეგობით და მზად არის სხვის წინააღმდეგობებიც მოისმინოს. აქციების მეექვსე დღესაც პატრიოტთა ალიანსის მოთხოვნები საარჩევნო კანონმდებლობის შეცვლის კუთხით კვლავ უცვლელია. ტენდერი თბილისის მერიაში ამჯერად არარსებული კორპუსების გასამაგრებლად. დავით ნარმანია შემთხვევას ტექნიკურ ხარვეს უწოდებს. ოპოზიცია კი ამბობს, რომ კონკრეტული მოხელეების შესაძლოა ფულის გათეთრებას ცდილობდნენ. არარსებული კორპუსების რეაბილიტაციისთვის თანხა მერია 2015 წლის ბიუჯეტიდან გამოყო. თბილისის აკრებულოს ოპოზიცია კი მსგავსი შემთხვევების აცილების მიზნით 2016 წლის ბიუჯეტის დეტალურ განხილვას გეგმავს. მერიის ტენდერი და 2016 წლის ბიუჯეტით ლიკალილიშვილი, გიორგი კიკვაძე და კახი ბატიაშვილი დაინტერესდნენ. ეს იმ დოკუმენტის ასლია, რომლითაც თბილისის მერია მავარიული საცხოვრებელი სახლების გამაგრებისთვის თანხა გამოყო. მასში სამი ასეთი საცხოვრებელი ობიექტია მითითებული: ვარკეთილის 3-ის მესამე მიკრორაიონის 34, 35 და 351 კორპუსები. თუმცა ამ დასახლებაში კორპუსების ათვლა 300-დან იწყება. 12 წლის განმავლობაში აქ ცხოვრობდა მე ეგეთი კორპუსი, აქ არ მინახია მაგნომერაციით, იწყება 300-ებიდან. 34 და 35 კორპუსი არ არის მესამე მიკროში. 34 და 35 კორპუსები არ არის. სატენდერო დოკუმენტში ასეთი ჩანაწერის არსებობა თბილისის მერმა ტექნიკური ხარვეზით ახსნა და განმარტა, რომ შეცდომა უკვე გამოსწორებულია. გამოცხადების დროს მოხდა მექანიკური შეცდომა, რაც არის გასწორებული და შესაბამისად შესყიდვების პროცედურების დაცვით ეს კორპუსები გამაგრდება. ერთ-ერთი პირველი კი, ვინც ამ ფაქტს გამოეხმაურა, დედაქალაქის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრი ირაკლი აბესაძეა. ამტკიცებს, რომ თუ შემთხვევა არ გახმაურდებოდა, შეიძლებოდა ამ ფაქტით კონკრეტულ ადამიანებს ფული გაეთეთრებინათ. არარსებულ კორპუსებზე ფულის ხარჯვა, გაცილებით მეტი თანხების ხარჯვა ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე, ვიდრე ამისთვის საჭიროა და ზოგადად ფულის პარვა და ფლანგვა თბილისის ბიუჯეტიდან, ეს არის დამკვიდრებული პრაქტიკა. ხო, უსუსტობა. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ და მოუწოდებ ქალაქის მერიის შესაბამის სამსახურსო, უფრო მეტი ყურადღებით უნდა იყვნენ. ამ შემთხვევის გათვალისწინებით საკრებულოში 2016 წლის დედაქალაქის ბიუჯეტის დეტალურად შესწავლას გეგმავენ, რათა მსგავსი ხარვეზი არ გაიპაროს. დედაქალაქის მერი კი იმ პრიორიტეტებზე საუბრობს, რომელიც ბიუჯეტის ახალ პროექტშია გაწერილი. საბავშვო ბაღები ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება, ისევე როგორც სოციალური და უცვლელი ადამიანების სხვადასხვა მუნიციპალური პროგრამებით მხარდაჭერა და მათი ასე ვთქვათ მინიმალურად აუცილებელი პირობების უზრუნველყოფა, მუნიციპალური ინფრასტრუქტურის მდგომარეობის გაუმჯობესება და ქალაქის გამწვანება. ეს არის ის უმთავრესი პრიორიტეტები, რაც 2016 წლის ბიუჯეტშიც არის ასახული. დედაქალაქის 2016 წლის ბიუჯეტი საკრებულოს უკვე გაეგზავნა. უმრავლესობის წევრები საბიუჯეტო პრიორიტეტებს დადებითად აფასებენ, თუმცა არც ოპოზიციის შენიშვნების გათვალისწინებას გამორიცხავენ. ჩვენ მათ შევთავაზეთ კონკრეტული პროექტები, ბიუჯეტი გაიზრდება თუ შემცირდება, რომელთა განხორციელებაც იქნება სწორედ შედეგის მომტანი თბილისელებისთვის. ბიუჯეტი არის სოციალურად ორიენტირებული და ასევე მასში არის გათვალისწინებული ის მთავარი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ესოდეს შეირდება ქალაქს. თბილისის 2016 წლის ბიუჯეტის განხილვას დედაქალაქის საკრებულოს წევრები ორშაბათიდან დაიწყებენ. ლიბანის ქუჩა ნომერი 6-ი ავჭალაში მდებარე საცხოვრებელი კორპუსი ტიტანიკის სახელით არის ცნობილი, თუმცა პროტოტიპისგან განსხვავებით 108 ოჯახზე გათვლილი შენობა წყლის ნაცვლად მიწაში იძირება. 5 სადარბაზოდან მხოლოდ 3 დარჩა. გლდანის გამგეობაში აცხადებენ, რომ საექსპერტიზო დასკვნა საკმაოდ მძიმეა. შენობა რეაბილიტაცია გამაგრებას არ ექვემდებარება და მოსახლეობის სწრაფი გასახლება უნდა მოხდეს, თუმცა პირობებზე მოსახლეობა და ადგილობრივი მთავრობა ამ დრომდე ვერ თანხმდება. გენო სიყმაშვილი, ვახო ლეკიაშვილი დეტალებით. შეშინებულები ვართ. ჩვენ უბრალო ხალხი ვართ და მაგ საკითხში თავრობა იცვლება, აზრებიც იცვლება და ვერ იქნები ამათი მეცი, ასე ვერ იქნები. 42 წლის გიორგი მეგენეიშვილი, 3 წლის შვილიშვილთან, მეუღლესთან, შვილებთან და დედასთან ერთად ამბინაში 35 წელია ცხოვრობს. შვიდსულიანი ოჯახი ერთის მხრივ დამეწყვრის საფრთხის საშიშროების წინაშე დგას. მეორეს მხრივ კი კორპუსიდან გასახლებისა და ღია ცისქვეშ დარჩენის. კორპუსი რომ ავარიულია, ეს კარგად იციან, თუმცა ადგილობრივი მთავრობის მიერ შეთავაზებულ პირობებს მაინც არ თანხმდებიან. გამგეობა მათ 2016 წლამდე ქირით გაყვანის, ფართის აღწერისა და შესაბამისი თანხის კომპენსაციის პირობა მისცა. მთავრობა ისეთი პრობლემა არის, რომ ჩვენ ქვეყანაში რომ შეიძლება შეიცვალოს და მე სხვა მთავრობამ გითხრას, რომ კარგად იღავითო რა. ეგეთი რაღაცების ორ დღეში შეიძლება შეიცვალოს.
ამ კორპუსში ოჯახები 1980 წელს შეასახლეს. რამდენიმე წელში კი მეწყერის საფრთხის გამო პირველი ორი სადარბაზოს მოსახლეობა გაასახლეს. შენობას ტიტანიკი სწორედ ამის შემდეგ ეწოდა. 90-იანი წლებიდან მოყოლებული კორპუსიდან სხვადასხვა ხელისუფლების დროს არაერთი მცხოვრები გაასახლეს. ყველა მათგანს თავიდანვე გადაუხადეს კომპენსაცია და ქირით არავინ გაუყვანიათ. ამიტომ ახლაც მსგავს მიდგომას ითხოვენ. აი აქ რას ხედავთ ჩვენ ახლა ასაღის. მაქ ამდენი კვადრატი, ხო? კვადრატი ღირს $600 ან 450 მინიმუმი, მაქსიმუმი. აი ღე დალოცილო და მომეცი ეს საშუალოდ ის რაც მიღირს. მე გარანტია არა მაქვს იმისი, რომ გავიდე ქირი და მე სამუდამოდ გადამიხდის ის და ან რამდენი ხანი უნდა ვიყო ქირით. ტიტანიკის კორპუსში ამჟამად 38 ოჯახიღაა შემორჩენილი, თუმცა ოჯახები კატეგორიებად იყოფა. მათ შორის ათამდე ისეთი მოსახლეა, რომლებმაც 2004 წლებში კომპენსაცია მიიღეს, მაგრამ დღემდე აქ ცხოვრობენ. ერთ-ერთი ასეთი მაია გიორგაძეა. ამბობს, რომ მაშინ სახელმწიფომ კომპენსაციის სახით $9000 შესთავაზა, თუმცა თანხა ორი კვირის ნაცვლად 6 თვის შემდეგ ჩაერიცხათ. საცხოვრებელი ფართები კი უკვე გაძვირებული იყო. $9000 აღებული ამბინის კომპენსაცია. თუ გამგეობა მოითხოვს ამ თანხის დაბრუნებას, უკლებლივ ყველა დავაბრუნებთ ამ თანხას და მერე გაიცეს თავიდან როგორც ხებს გაეცემათ კომპენსაცია, ასე ჩვენი კომპენსაციის გაცემაც დაიწყოს. ლიბანის 6 ნომერში მცხოვრებ ოჯახებს გლდანის გამგეობა ქირით დაკმაყოფილებას 2016 წლის ბოლომდე სთავაზობს. ბესიკ ქარცივაძე აცხადებს, რომ პარალელურად მოხდება ფართების საზომვა და თითოეული ოჯახის მდგომარეობა და კომპენსაციის ოდენობა ინდივიდუალურად გადაწყდება. გლდანის გამგებელის თქმით, ტიტანიკის კორპუსის ავარიული მდგომარეობა 2013 წლის საექსპერტიზო დასკვნითაც დასტურდება და იქიდან მათი გამოყვანა გადაუდებელი აუცილებლობაა. და მთავრობამ, ბატონ დავით ნარმანიას ხელმძღვანელობით, ქალაქ თბილისის მთავრობამ აიღო ვალდებულება ამ პრობლემის მოგვარების სამართლებრივად გადაწყვეტის საკითხების სხვადასხვა ნაწილში. პირველი, როგორც აღმოჩნდა, ქირით უზრუნველყოფა საჭიროებისამებ და მეორე, ვალდებულება რომ ქონების შეფასება იმისთვის, რომ განისაზღვროს რა თანხის მობილიზაცია იქნება საჭირო და თანხები განზოგადდეს. გლდანის გამგეობასა და ლიბანის 6 ნომერში მცხოვრებლებს შორის მოლაპარაკებები ინტენსიურად მიმდინარეობს, თუმცა კონკრეტული შეთანხმება მხოლოდ რამდენიმე ოჯახთან მოხერხდა. დარჩენილები კი ტიტანიკში ცხოვრება სიცოცხლის ყოველდღიური რისკის ფასად აგრძელებენ. დროთა განმავლობაში ჩამოიწია და მოაწვა კორპუს. ჩაანგრია მაცხოვრებელი, შევარდა, იმაში ამოტეხა, ამოიმასნა მიწა, როგორც ვულკანმა იცის ისე გადაშალა და საერთოდ პირველი მეორე სართული ჩაიტანა. რუსეთის სპეცსამსახურები ისლამური სახელმწიფოს მიერ გამოქვეყნებულ მუქარის შემცველ ვიდეო მიმართვას სწავლობენ. ვიდეო ჩანაწერში ისლამისტები უახლოეს მომავალში რუსეთში ახალი ტერაქტების მოწყობის შესახებ საუბრობენ და კრემლის აღებით იმუქრებიან. პარალელურად, როგორც 2020-ისთვის გახდა ცნობილი, გამოძიება საწარმოებს საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიც. საქმე ყოფილი იმამის მურმან პაიჭაძის მიმართვას უკავშირდება. ტერორისტული დაჯგუფების ისლამური სახელმწიფოსგან მომდინარე საფრთხის თემაზე კი ქეთი ჩოხელი მუშაობდა. ისლამური სახელმწიფო რუსეთის ხელისუფლებას სისხლის ზღვას პირდება. როგორც გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში ენათქვამი, რუსეთის ტერიტორიაზე ძალიან მალე ახალი ტერაქტები განხორციელდება. ისლამისტები კრემლის აღებითა და კავკასიის დაბრუნებით იმუქრებიან. მიმართვა რუსულ ენაზეა და მასთან ინგლისური სუბტიტრები ახლავს. გავრცელებული ვიდეოთი რუსული სპეცსამსახურები უკვე დაინტერესდნენ. სანამ სპეციალისტები ვიდეო ჩანაწერს სწავლობენ, რუსეთის ხელისუფლება ყველაზე ძლიერი ტერორისტული დაჯგუფების შემოსავლის წყაროებით ინტერესდება. მომავალ კვირას თურქეთში დიდი ოცეულის ლიდერების სამიტი გამართება. არ გამოურიცხავ, რომ ამ ფორმატში სერიოზულად განიხილონ ტერორიზმის, უპირველეს ყოვლისა კი ისლამური სახელმწიფოს დაფინანსების თემა. ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის ინიციატივით უკვე ჩატარდა დაჯგუფების დაფინანსების წყაროების კვლევა. ისლამური სახელმწიფოსგან მომდინარე საფრთხის თემა აქტუალურია საქართველოშიც. უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიება დაიწყო 9 ნოემბერს ვებგვერდ islamgeorgia.com-ზე გამოქვეყნებულ წერილთან დაკავშირებით. თუმცა გამოძიების დასრულებამდე დეტალებზე საუბრისგან თავს იკავებენ. წერილში ყოფილი იმამი მურმან პაიჭაძე ისლამური ხალიფატის სახელით საუბრობს. ეს პროცესი შეუქცევადია და ალაჰის ნებით მოვალ საქართველოშიც და დამყარდება სამყაროს გამჩენისა და ბატონ პატრონის უზენაესი ალაჰის კანონები. ყოფილი იმამის წერილობით მუქარას ქვეყნის უსაფრთხოებისათვის სერიოზულ საშიშროებად არ მიიჩნევს ბრიუსელის თავისუფალი უნივერსიტეტის მკვლევარი უსაფრთხოების საკითხებში ლაშა ძებისაშვილი. მე ნაკლებად ვხედავ ჩვენ საქართველოსთან მიმართებაში რაიმე
ასე ვთქვათ, საარსებო საფრთხეს, რადგანაც პირდაპირ სამხედრო კონფრონტაციის საფრთხე არ არსებობს. ჩვენამდე რომ მოვიდნენ, უნდა გამოიარონ, ასე ვთქვათ, სომხეთი, თურქეთი. მაგრამ არსებობს საფრთხე, რასაკვირველია, ამ იდეოლოგიის გავრცელებისა საქართველოს მუსლიმ მოსახლეობაში. ამის ერთადერთი და ყველაზე ეფექტური საწინააღმდეგო მექანიზმი არის ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარება. ისლამურმა სახელმწიფომ რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ჯიჰადი 14 ოქტომბერს გამოუცხადა. გავრცელებული ბოლო ინფორმაციით დაჯგუფების ერთ-ერთი ლიდერი, ჯიჰადისტი ჯონის სახელით ცნობილი ბრიტანელი მუჰამედ ემვაზი, სავარაუდოდ სირიაში ამერიკული ავიაციის იერიშს ემსხვერპლა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ადვოკატები 20:30-ში. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. პროკურატურამ ადვოკატ გიორგი მდინარაძის სემის ფაქტზე საბურთალო სამართლოს მეხუთე განყოფილების უფროსი დააკავა. პროკურატურა საკუთარ განცხადებაში განმარტავს, რომ მისი აყვანა სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით მოხდა. გამოძიების ფარგლებში დაკითხულია 18 მოწმე. მოხდა შემთხვევის ადგილის დათვალიერება, ჩატარდა საგამოძიებო ექსპერიმენტი და გრძელდება გამოძიება. შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადები დაკავება მასთან შეთანხმებული იყო. 20:30-ის შეკითხვებს კი ადვოკატები ლია მუხაშავრია, ემზარ პაქსაძე, ირინა საღინაძე გადაცემის შემდეგ ნაწილში კი ჩვენ შეკითხვებს უკვე ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით, გმადლობთ, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონული ავდრი, გადაცემის მთავარ თემაზე ვისაუბრებთ. მანამდე საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ. სასამართლომ დღეს საღამოს 18 საათსა და 25 წუთზე რუსთავიორის სარჩელი წარმოებაში მიიღო და საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე 271 მუხლის მოქმედება შეაჩერა. მასთან ერთად შეჩერდა 198 მუხლის მეორე ნაწილის გქ პუნქტი და სამე ნაწილის პირველი წინადადება. რას ნიშნავს საკონსტიტუციოს ეს გადაწყვეტილება და ვთქვათ, რა შედეგი შეიძლება მოხდეს კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებაზე? საღამომშვიდობისა, მოგესალმებით, მე ვესალმები მაყურებელს. საერთოდ ძალიან საინტერესო სამართლებრივი პროცესები მიმდინარეობს, იმიტომ რომ აი ყოველთვის იყო ხოლმე საერთო სასამართლოების სიბრტყეში რაღაც საინტერესო საქმეები და ეხლა ორივეგან, საკონსტიტუციო სასამართლოს სიბრტყეშიც და საერთო სასამართლოებშიც ერთდროულად მიმდინარეობს და იმდენად ინტენსიური ეს პროცესები, რომ ხანდახან ვერ ვეწევით ხოლმე. ვერ ვეწევით, იმიტომ რომ ის რას ისტრაფითაც საკონსტიტუციო სასამართლო მოქმედებს, არის ძალიან საოცარი, ძალიან რბილად და ძალიან რო შევეცადოთ, რომ ეთიკურად ვთქვათ. ეხლა მე უნდა ვთქვა და არ შემიძლია ეს არ გავიხსენო, რომ შვიდი საქმე მაქვს კოლეგებთან ერთად მოგებული საკონსტიტუციო სასამართლოში და არ მახსოვს, რომ რომელიმე საქმეზე, როდესაც სარჩელი შექონდა და ყველა შემთხვევაში ვითხოვდით ნორმის შეჩერებას, ვიდრე საბოლოო გადაწყვეტილებას გამოიტანდა საკონსტიტუციო სასამართლო, არც ერთხელ საკონსტიტუციო სასამართლოს წინასწარ ნორმა არ შეუჩერებია. ეხლა კი არის მთელი კასკადი და საზოგადოებისთვის რომ გასაგებიყოს ეს 198 მუხლი სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიებებს გულისხმობს და 271-ეც გადაწყვეტილების ახსრულების უზრუნველყოფა შეეხება. ანუ ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, რუსთავიორი ცდილობს, რომ ურთმელიძის მიღებულ გადაწყვეტილებებს არ ეღირსოს ახსრულება და ახსრულების უზრუნველყოფა არ მოხდეს რამენაირად. ეხლა რამდენად სახიფათოა ეს ამბავი და ეს ასე ვთქვათ, სასამართლოების ომი რამდენად დააზარალებს მოქმედ სამართალ წარმოების პროცესს. რუსთავიორის პოზიცია სწორედ ეს მინდა გითხოთ, ქალბატონულია. გასაგებია, თუმცა იგივე ექსპერტები და გარკვეული ნაწილი საზოგადოება საუბრობს იმაზე, რომ ბიზნეს სხვა ნაწილში, სხვა ნაწილსაც შეექმნება გარკვეული პრობლემები. ანუ რა ტიპის პრობლემები შეიძლება შეექმნას? იცით რა არის? გონიერი და ასე ვთქვათ, გამჭრიახი ადვოკატების ხელში მაინდამაინც დიდ პრობლემას მე ვერ ხედავ და ჩემი კოლეგა დამეთანხმება, იმიტომ რომ ადვოკატები და იურისტები იმისთვის ვართ, რომ მოვიფიქროთ თუ კონკრეტული ნორმა არ არსებობს ნორმის ანალოგით, ან თუნდაც სამართლის ანალოგით, როგორ მოხდეს კონკრეტული მოთხოვნის ჩამოყალიბება და დასაბუთება და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ სასამართლოში ცხედან გონიერი შიგადაში გონიერი მოსამართლები, რომლებსაც შეუძლიათ გაიზიარონ ეს მოთხოვნები. ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ ის პანიკა, რომელსაც ცდილობს რუსთავიორი დათესოს, რომ არიქადა ეხლა ვერც ერთი გადაწყვეტილება ვეღარ ახსრულდება და ბიზნეს საკითხები, რომელიც ასევე სასამართლოში დავისაგანია, გაიყინება და ეს პროცესები ძალიან ცუდ შედეგებს მოიტანს, ასე ნამდვილად არ არის. უფრო მეტად მე ვწუხარ იმაზე, რომ საქმეები კი არ შეჩერდება საერთო სასამართლოებში. აი ამ ომში, რომელიც მიმდინარეობს საკონსტიტუციოსა და საერთო სასამართლოებს შორის, მართლმსაჯულების სისტემა გვენგრევა თვალწინ და ეს გაცილებით სახიფათოა, რომც შეჩერდეს რაღაცები, ვიდრე ან ადვოკატები მოიფიქრებენ საპასუხო ზომებს, ან სასამართლო. გასაგებია, ბატონო ემზარ, ნიკა გვარამია, მიგია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ გააკეთა საგანგებო განცხადება.
გადაწყვეტება, სადაც თქვა, რომ რუსთავი ორმა გაიმარჯვა და ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსს საფრთხე აღარ ემუქრება. როგორ ფიქრობთ, თქვა საკონსტიტუციო სასამართლოს სწორედ აი ამ გადაწყვეტილებაზე და ასევე რუსთავი ორზე დამოკიდებული საქართველოს იგივე პროდასავლური კურსი და ზოგადად დემოკრატიული განვითარება ქვეყნის? მოგესალმებით. პირველ რიგში მე ალბათ იურისტობა არ ჭირდება, რომ ამ კითხვას პასუხი გაცეს, იმიტომ თავისი არცით იურისტის მიმართ არ არის დასმული, ეს უფრო პოლიტიკური შეფასებებია. რაც შეეხება ზოგადად, ანუ ნებისმიერ ორიენტაციასთან დაკავშირებით, ქვეყნის კურსთან დაკავშირებით, ეს ის კითხვა არ არის, რომელიც და ეს პასუხი არ იქნება, რომელიც და თქვენ კითხვაშივეა პასუხი, რომ არ შეიძლება რომ არსებობდეს ესეთი საფრთხეები, ანდა მხოლოდ რუსთავი ორი იყოს ერთადერთი ორგანო, რომელზედაც გადის და მათზე იქნება ეს ყველაფერი დამოკიდებული. შეიძლება მაშინ მე თქვენ გკითხავთ, როგორც რიგით მოქალაქეს. მაშინ გაგცემთ პასუხს, უბრალოდ მე მინდოდა გამეცა როგორც იურისტსაც პასუხი, რომ აქ არის ყველაზე მთავარი ერთი მომენტი, რომ ქვეყანაში ბოლო წლებში ნახეთ და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ნახეთ, რომ ამუშავდა ყველა სისტემა, ამუშავდა ყველა სისტემა, უნდა გააკეთოს თავის საქმე. ზოგადად საერთო სასამართლოები მაყურებლისთვის ცნობილია, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ სასამართლო კონტროლი სახელმწიფოში არის ძალკე კონტროლი. საერთო სასამართლოები ახორციელებენ ადმინისტრაციულ ორგანოებს და სამოქალაქო ბრუნვაზე, სისხლის სამართლის კოლეგიები, პალატები ახორციელებენ პროკურატურაზე და გამოძიებაზე ზედამხედველობას, ხოლო საკონსტიტუციო სასამართლოს ზედამხედველობა გრძელდება საპარლამენტო, ანუ პარლამენტის ფუნქციებზე, რომ ესეთი გადაწყვეტილებები არ იქნას მიღებული, რაც შესაბამისობაში არ იქნება საქართველოს კონსტიტუციასთან ან საერთაშორისო კანონებთან. მოცემულ შემთხვევაში ესეთი საფრთხეები არ არის კონკრეტულად, ანუ მე ფიქრობ, რომ ის რომ ზოგადად საკონსტიტუციო სასამართლომ დაიწყო გადაწყვეტილებების მიღება, მე მივესალმები, არ ვიცი როგორი იქნება. ჩემთვის მიუღებელი იყო და ალბათ თითოეულ თქვენთანაც ის, რომ ის რაც ზეგან ქალბატონ აბძანა იმასთან დაკავშირებით, რომ შვიდი საქმე იყო და არც ერთი არასდროს არ გამოუყენებია. ეს იყო მაშინ არასწორი, მაგრამ არნიშნავს, რომ ეს არასწორი უნდა გაგზელდეს, უნდა შეაჩეროს. ოღონდ ამას არ უნდა ქონდეს შერჩევითი პირობები, ეს არ უნდა ხდებოდეს შერჩევით გარემოებებში და არ უნდა ხდებოდეს ამის სხვადასხვა პოლიტიკური ნიუანსიდან გამომდინარე, რაც იგრძნობა უბრალოდ კონკრეტულ кейსების მორგება. მე მახსოვს და არ ვიცი ნახა თუ არა და მე მგონი თქვენთვისაც ცნობილია, რომ პარალელურად რუსთავი ორის ადვოკატებს შეტანილი ჰქონდათ უფრო მანამდე, სანამ ეს ცნობილი გადაწყვეტილება იქნება შემოტანილი სამოქალაქო კოდექსის იმ ნორმასთან დაკავშირებით, გარიგების ბათილობასთან დაკავშირებით, რომელიც საფუძველზე ზოგადად გადაწყვეტილება იქნება მიღებული. თუმცა შემდეგ ეს გადაწყვეტილება, ეს რო გასაჩივდა სხვა გადაწყვეტილება, ანუ სხვა საჩივარ, იმას გადაახდნენ, ის ჩაიხურა თემად, ის აღარ გახდა დღეს აქტიური. აღარ გახდა იმ ეტაპისთვის აქტიური, სხვა თემა გახდა აქტიური და გადაწყვეტილება იქნა მიღებული. თუმცა ზოგადად კიდევ ერთხელ ვამბობ ის, რომ როცა ვხედავთ, რომ ცალკეული ინსტიტუტები უკვე პრეზიდენტი ვეტოებს იყენებს, პირობითად ვამბობ, ის საკონსტიტუციო სასამართლო რაღაცას კანონიერების დაცვას ცდილობს, ის პოლიცია თავის საქმე უნდა აკეთოს, ამაში ღებულობენ ფულს, პარლამენტმაც უნდა მოარგოს ქვეყნის ახალ რეალობას და უნდა აკეთოს ის საქმე, რაც მათ შეიძლება. მიიღოს ესეთი კანონები, რომელთა ანუ გაუქმებები და მისი საკონსტიტუციო გზით შეჩერებები არ იქნება გამოწვეული. და ყველაზე მთავარი ეგ არის. საზოგადოებას ალბათ აღშფოთება ამას იწვევს, რომ საზოგადოებას სურდა, ანუ რაღაც ფორმებით ის, ანუ ეს ადამიანების მიმართ იგივე სამართალი იქნას გამოყენებული, რა სამართლითაც ისინი სხვებს ჭიდენ. ეს ყველა ის ნორმა, რომლის საკონსტიტუციურობა დღეს დადგა კითხვის ქვეშ და დგება, ესენი დიდი ხნის წინ არის მიღებული. ამ ნორმების მიხედვით ძალიან ბევრი ადამიანსა გამოყენებული, მათ შორის მე. ეს კითხვა ჩნდება იგივე ჟურნალისტების საზოგადოების მხრიდან, თემა საკმაოდ რთულია. პასუხი მარტივი აქვთ, რომ ანუ გარკვეულ შემთხვევაში არაეფექტური იყო საკონსტიტუციო სასამართლოში მიმართვასაც კი აზრი ეკარგებოდა ბევრ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს გრძელდებოდა მას მის დამთავრებამდე, შენი კლიენტიც არ მოყვებოდა, თუ ძალიან რაღაც სასწაული აღხდებოდა. ვითარება შეიცვალა, ფაქტია და ეს უკეთესი არის. მე მიმაჩნია, რომ ზოგადად ქვეყნის წარმატებისთვის არის უკეთესი, ოღონდ ეს არ უნდა ხდებოდეს შერჩევით პრინციპი. დრო ძალიან ცოტა დარჩა. შერჩევით იქნება, მაშინ არასწორი იქნება. გასაგებია. დრო ძალიან ცოტა დარჩა, ამიტომ მინდა კიდევ მთავარ თემას დაუბრუნდეთ, გადაცემის მთავარ თემას, რაც შეეხება იგივე ადვოკატ გიორგი მდინარაძის ცემის ფაქტთან დაკავშირებით პროკურატურამ ვაკე საბურთალოს პოლიციის სამართლოს მეხუთე განყოფილების უფროსი დააკავა. მთავარი პროკურატურის ინფორმაციით უკვე დაკითხული არის 18 მოწმე და გამოძიება ამჟამადაც გრძელდება. ქალბატონულია, როდესაც იგივე ადვოკატი მდინარაძე ამბობს, რომ ის ემაში მონაწილეობდა დაახლოებით 7 პირი, აქედან აყვანილი არის მხოლოდ ერთი. თქვათ, რამდენად შეესაბამება სამართლ, რამდენად სამართლიანია, თუ შეიძლება ასე ვთქვა? იმის მიუხედავად, რომ პროკურატურა კიდევ ერთხელ ვიტყვი, აცხადებს, რომ გამოძიება ამჟამად მიმდინარეობს და გრძელდება. ახლა ეს სრულიად აღმაშფოთებელი ფაქტი, სრულიად აღმაშფოთებელი პროცედურით მიმდინარეობს და გეტყვით რატო. ესე იგი, თუ რამდენიმე ადამიანი მონაწილეობდა ადვოკატის ცემაში, რამდენიმე უნდა იყოს პასუხისგებაში მიცემული და რამდენიმე უნდა იყოს დაკავებული და თანაც ახლა მუხლი, რომლითაც დაიწყო გამოძიება, ეს არის უფლებამოსილების გადამეტება. ახლა ხალხურად
რომ ვთქვათ, თურმე პოლიციელთა უფლებამოსილებაშია ცემა, მაგრამ თუ ადვოკატს ცემ, ეს იქნება გადამეტება უფლებამოსილების. ეხლა ასეთი სასაცილო და ტრაგიკული სიტუაცია, თუ კი გავაანალიზებთ, როგორ დაიწყო გამოძიება. ეხლა ცემის და არადამიანური მოპყრობის საერთაშორისო სამართლებრივი სტანდარტები, რომელიც არსებობს და მოქმედებს საქართველოში და ეს შემთხვევა ასეთად უნდა იქნას ჩემი ღრმარწმენით განხილული, ამბობს, რომ ის საჯარო მოხელები, ამ შემთხვევაში პოლიციელები, რომლებიც რაღაცა ეჭვით და ვარაუდი მაინც არსებობს, რომ მონაწილეობდნენ ასეთ ქმედებაში, დაუყოვნებლივ უნდა ჩამოცილდნენ სამსახურებრივი უფლებამოსილებას და გამოძიება ისე უნდა დაიწყოს. მე არ ვიტყობ, რომ ყველა აუცილებლად და აკავონ, მაგრამ ყველა სხვა დანარჩენი, ვინც იმ დღეს შენობაში იყო. არადამიანური მოპყრობა, თუ გაქვთ ალბათ ინფორმაცია, დაახლოებით საშელის რა სახეს ითვალისწინებს, რა რამდენი წელია? არა, ეს არის ევროკონვენციის, მე ამ შემთხვევაში გულისხმობ ევროკონვენციის მესამე მუხლს. ანუ ახსოვს რამდენიმე თვეში გათავისუფლებული პირები. თქვენ გულისხმობთ წინა ხელისუფლების დროს ციხის წამების საკითხებში. ეხლა მან და არ შემიძლია არ თქვა, რომ პარლამენტმა ამ მუხლებს შეახო 244 პრიმას კონდა ტერცია მუხლები, ამ მუხლებში ახო ამინისტია. ამ ადამიანებს შეუფარდეს ჯერთი სასჯელი საპროცესო გარიგების შედეგად. აი ეს ცნობილი ერთი ადამიანი სრულად გაათავისუფლეს პასუხისმგებლობიდან, ხოლო სხვებს შეუფარდეს საპროცესო გარიგების შედეგად. იმაზე მცირე სასჯელები, ვიდრე ითვალისწინებდა მუხლი და მერე შეეხოთ მათ ამინისტია და ძალიან ბევრი მათგანი დღეს უკვე აღარ იხდეს. ალბათ ორი თანამშრომლობისთვის ასეთი იყო ყოველ შემთხვევაში საგამოძიებო უწყების პასუხი, რომ თანამშრომლობისთვის გარკვეული. ხო, მაგრამ მე კითხვა მაქვს, თუ ითანამშრომლა ერთ საქმეში 17 მაგაცმა სახე რამდენია ზოგადად? ზოგადად 15 წელი არის და 15 წელი არის მაქსიმუმი და აი ყველაზე მაქსიმალური სასჯელი ორი ადამიანისთვის იყო გათვალისწინებული 6 წელი და 9 თვე. ესეც ამინისტიისა და საპროცესო გარიგების შედეგად. აი ამ კონკრეტულ შემთხვევას რომ მიუბრუნდეთ დინარაძის, ესე იგი ეს არისო ცემა, ეს იყო განსაკუთრებული სასტიკი ფორმით არაადამიანური მოპყრობით ცემა. ამიტომ იქ უნდა ყოფილიყო დაწყებული ამ მუხლით აუცილებლად გამოძიება და მეორე უკვე გამოძიების პროცესში დაზუსტებოდა, რა თქმა უნდა, ეს იყო მართლაც უფლებამოსილების გადამეტება თუ არა. და პოლიციის უფროსის დღეს დაკავება, მე ვფიქრობ, რეაქცია საზოგადოების აღშფოთებაზე და ეს აღშფოთება გაგრძელდება. ზოგადად შეგაცრავდა რომ გაწყვეტინებთ, არის თუ არა შესაძლებელი მუხლის შეცვლა? რა თქმა უნდა, შესაძლებელია, მაგრამ როცა ასე მობიერად იწებ, იქ არ არის მოსალოდნელი რომ გამკაცრდეს. კი ბატონო, ბატონოებზე რა უცებლად მოგმართავთ. შეკითხვით მანამდე პირდაპირ ეთერში ადვოკატი ირინა სახინაძე ჩაგვერთვება ქუთაისიდან. ქალბატონო ირინა, მოგესალმებით. ქალბატონო ირინა, თქვენ იყავით ერთ-ერთი ადვოკატი, რომელიც ფიზიკური შეურაცხყოფის მსხვერპლი გახდით 2011 წელს ქსნის მე-15 დაწესებულებაში. თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ რა გახდა მაშინ თქვენი ცემის მიზეზი? დიახ, იმ დროისათვის მე ვიცავდი მე-15 დაწესებულებაში ერთ-ერთ მჯავრდებულის ინტერესებს. ვინაიდან ვიმყოფებოდი სამუშაო ვიზიტით აღნიშნულ მჯავრდებულთან, გამომქონდა იქედან მტკიცებულება მისი ცემის და წამების შესახებ. ჩემთან მიმართებაში ქონდა ძალადობრივ ქმედებას ადგილი ადმინისტრაციის წარმომადგენლების მხრიდან. მე დათვალიერების ოთახში მათ გადამიკეტეს კარი და ჩემთან მიმართებაში იჩენდნენ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობას, მემუქრებოდნენ. იმ დროისათვის ვატარებდი ოპტიკურ სათვალეს, რომელიც ხელთან აქვს ამჟამად და შემიძლია წარმოგიდგინოთ, ვინაიდან დღეს ვინახავ როგორც სიმბოლოს იმ სასტიკი დამოკიდებულებისა, რაც ჩემთან მიმართებაში განხორციელდა. მე შემიძლია ასევე თქვა, რომ იმ დროისათვის მართლა ისეთი სიტუაცია იყო ჯავდებულებთან და პატიმრებთან მიმართებაში, რომ ყველა ადვოკატი შეძლების დაგვარად ცდილობდა პროფესიული ეთიკის დაცვას, მეც ასევე. მათ მთხოვეს, რომ გადამეცა მათთვის მტკიცებულება, რაზეც მე სასტიკი უარი განვაცხადე და დამიწყეს ფიზიკური შეურაცხყოფისა და სიტყვიერი აქ არაფერი მოსატანია, ფიზიკური შეურაცხყოფის მოყენება. მათ სასტიკად მომეპყნენ, გადამიგრიხეს ხელები. დიახ, გისმენთ, დაასრულეთ და შემდეგ დაგისვენ შეკითხვას. ალო, გესმით ჩემი ხმა, ქალბატონო ირინა?
Туицити ადამიანების ვინაობა, ვინც თქვენს ცემაში მონაწილეობდნენ და დაისაჯნენ თუ არა ისინი და ახლა როგორი დამოკიდებულება ზოგადად ადვოკატების მიმართ? ხომ არ გეშლებათ ანუ ხელი ამჟამადაც პროფესიული მოვალეობის შესრულებაში? რა თქმა უნდა. ამჟამად პროფესიული მოვალეობის შესრულებაში იმ დოზით არ მეშლება ხელი, რა დოზითაც მეშლებოდა, მაგრამ ნუ არის ესეთი ნიუანსები, რაც არ უნდა იყოს. მე მახსოვს რა თქმა უნდა იმათი გვარები, ვინც ჩემთან მიმართებაში ეს ძალადობრივი ქმედება განახორციელეს, ესენი იყვნენ მე-15 დაწესებულების დირექტორის მოადგილეები: ფარჯანაძე, დიმიტრი ჩხეიძე, სოციალური განყოფილების უფროსი შალამბერიძე, ამანათების და პაემლების განყოფილების უფროსი კიკნაველიძე. ისინი ჩემის ინფორმაციით დღემდე დაჟილები არ არიან და როგორც ფლობ ინფორმაცია, საერთოდ არ იმყოფებიან საქართველოს ტერიტორიაზე. გასაგებია. ქალბატონო ირინა, თუ მიმართეთ ვინმეს თქვა საჩივრით, თქვენ კონკრეტულად ან განცხადებით, რომ თქვა გავსი ფაქტები ხდებით? რა თქმა უნდა, მე მიმართე საჩივრით მთავარ პროკურატურას, იმ დროისათვის მიუმართე სახალხო დამცველის აპარატს, მიუმართე ბატონ ზაზახატიაშვილს, რომელიც მედგრად დამიდგა მხარში. ამ ფაქტის ირგვლივ დაიწყო მოკვლევა, მე დავიკითხე მოწმის სახით და მხოლოდ და მხოლოდ ამით ამოიწურა სამართლებრივი მსვლელობა ამ საქმის გამოძიების. დაკითხული ვარ მოწმის სახით, მაგრამ ჩემს თანმიმართებაში არანაირ შემდგომ სამართლებრივ მსვლელობას არ ქონია ადგილი. ძალიან დიდი მადლობა. 2030 შეკითხობს ქუთაისიდან ადვოკატი ირინა საღინაძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის პოზიცია 2030-ში. 2030 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. თავდაპირველად ჩვენ შეკითხვებს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი უპასუხებს. ბატონო ზაზა, მოგესალმებით, გმადლობთ რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ზაზა, თქვენ როგორ აფასებთ ადვოკატ გიორგი მდინარაძის ცემაში მონაწილე პოლიციელის დაკავების ფაქტს? თავისთავად ის ფაქტი, რომ წავებაში მონაწილე პირი კვირკვაია დაკავებული, ძალიან კარგია, მაგრამ საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია აგრძელებს ბრძოლას, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარია, რომ ამ ადამიანმა პასუხი აგოს არაჰუმანური, არაადამიანური მოპყრობის გამო. თქვენ კარგად იცით, რომ ევროპული კონვენციის მესამე მუხლის თანახმად ეს არის წავება არაჰუმანური, არაადამიანური მოპყრობა. როცა პირი შედის პოლიციის დაწესებულებაში და მას არ აღენიშნება დაზიანება და იქიდან გამოდის დასახიჩრებული, სახელმწიფოს ეგისრება პასუხისმგებლობა კონვენციის მესამე მუხლის დარღვევით გამო არაჰუმანური, არაადამიანური მოპყრობა. ეს მოქმედება, რაც ჩაიდინა კვირკვაიამ, ჩემი შეფასებით ეს არის სისხლისამართლის კოდექსის 154 პრიმა მესამე მუხლი, არაჰუმანური, არაადამიანური ღირსების შემლახავი მოპყრობა, ვინაიდან მან ბორკილებ დაძებულ ადამიანს მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. აქედან გამომდინარე ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას. მარტო კვირკვაიას პასუხისმგებლობაში მიცემით ეს საქმე არ უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ იქ პოლიციელებმა მიცეს აშკარად სურჩევნება და განაცხადეს, რომ თითქოს და ადვოკატმა მდინარაძემ თვითდაზიანებები მიეყენა, თითქოს მან ვინმეს მიაყენა შეურაცხყოფა. ასევე მოხდა ადვოკატ მდინარაძეს უკანონო განზრახ, უკანონო დაკავება. ასე რომ თავისთავად ის ფაქტი, რომ ადვოკატთა ასოციაცია მიუახციეთ იმას, რომ მთავარი მწამებელი დაკავებულია, ეს არის პირველი ნაბიჯი, მაგრამ ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას. გასაგებია. ბატონო ზაზა, აუცილებლად უნდა გკითხოთ, ზოგადად ძიების პროცესში, უკაცრავად რომ გაწყვეტინებ, ცოტა დრო გვაქვს, ძიების პროცესში თქვათ მუხლის შეცვლის პრაქტიკა თუ არსებობს, თქვენ თუ გქონიათ? კი, როგორ არა, დამატებით, როცა მოიპოვეს მკითხებულებებს სამართალდამცავი სტრუქტურა, გვექნება შუამდგომლობა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე მას უნდა წაეყენოს განზრახ, უკანონო დაკავება და ასევე უნდა წაეყენოს თავისუფლების უკანონო აღკვეთა და პლუს არაჰუმანური, არადამიანური მოპყრობა. იმიტომ რომ ამ გიორგი მდინარაძის მიმართებაში პოლიციამ ჩაიდინა ვანდალური აღზრდა და ჩვენ თუ გვინდა, რომ ამ ქვეყანაში შეიქმნა ნორმალური სახელმწიფო, ბოლოს და პოლოს დამნაშავე პოლიციელები უნდა დაჯდეს საბრალდებოს გამზე. კი ბატონო. ბატონო ზაზა, იგი მდინარაძის ფაქტს რაც შეეხება, ეს გასაგებია და ამასთან დაკავშირებით სტუდიაშიც ვსაუბრობთ. ყოფილი ხელისუფლების დროს, იგივე წლების განმავლობაში თქვენ პირადად აცხადებდით, რომ ადვოკატები ინსტიტუციურად იდევნებოდნენ. თუ არ ვცდები, იგი 2003 წლიდან 2012 წლამდე სხვადასხვა ბრალდები დაპატიმრებული იყო 150-მდე ადვოკატი, მათ შორის 18 იყო ქალი. ადვოკატთა ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტებზე თქო ზუსტი სტატისტიკა სამწუხაროდ არ მოიპოვა.
მოპოვება, ვისი დავალები და რა მიზეზით აპატიმრებდნენ მაშინ ადვოკატებს, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? Საკავშირო რეჟიმის დროს მიდიოდა ადვოკატების ინსტიტუციონალიზება. მე მივმართე ევროპის ადვოკატთა საერთაშორისო ობსერვატორიამ 2010 წელს, ეს ხალხი ჩამოგზავნა საქართველოში და საადვოკატო მომსახურება და საადვოკატო საქმიანობა შეაფასა რისკის სფეროდ. ეს იყო პირველი დასკვნა ასეთი მკაცრი მთელს ევროპაში. თვით ბელარუსიაშიც მინდა გითხრა და რუსეთშიც არ იყო ესეთი დასკვნები, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ასეთი ვანდალური ფაქტი, რომ ადვოკატები ხელმორკილები დაედო და ეწამებინათ სააკაშვილის რეჟიმის დროს წარმოხდარა, მაშინ ადვოკატების ინსტიტუციონალური დევნა იმ დროისაც გამოწვეული იყო ის, რომ ის ადვოკატები, რომლებიც იცავდნენ პირის ინტერესებს და ხელისუფლებას ამხელდნენ ადამიანების მიმართ განხორციელებულ ძალადობაში, ხდებოდნენ ხელისუფლებისაგან დევნის ობიექტები. მე მინდა გითხრათ, როცა ხელისუფლება შეიცვალა და მე ვაპელირებდი, რომ ყველა ისტერი დაკავებულიყო, მე ფაქტს მოგიყვებით, იყო ფაქტი, როდესაც სააკაშვილის დროს ადვოკატი ირინა საღინაძე ცემე საჩელასტროები დაწებულობაში, მე წავიყვანე ზაზა ხატიაშვილმა ეს ქალბატონი სავანტყოფოში და ავიღე დასკვნა, რომ მასზე იყო ზემოქმედება. შემდეგ ვთხოვე ევროპის ადვოკატთა ასოციაციის პრეზიდენტს ქალბატონ ბრასელს, რომ ხელისუფლება რომ შეიცვალა ახალ იუსტიციის მინისტრისათვის მოეწერა ეს ფაქტი. სამი წელია ამ ფაქტზე გამოძიება არ ტარდება. ასევე ახალი ხელისუფლების პირობებში რამოდენიმე ადვოკატს ცემეს და მე ვამბობდი, რომ რასაც სააკაშვილის რეჟიმი აკეთებდა, იგივე ხელისუფლება, იგივე თუ გამეორებდა და ამიტომ ნაცხადებ, რომ რამოდენიმე ადვოკატი ცემეს, თუ შეგიძლიათ დინარაძის გარდა კონკრეტული სახელები და გვარები რომ გითხრათ, ან თუ იცით ამ თქვათ ფიზიკური ირინა საღინაძე ქალბატონი, ეს 2011 წელი იყო ბატონო ზაზა, ახალი ხელისუფლების პირობებში აწყდა 2011 წელი ახალი ხელისუფლების პირობებში 2000 12 წლის შემდეგ ცემეს ადვოკატი რომეო საჯაია, რომელსაც პროკურორმა ბაჩიაშვილმა მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა და ამაზე ევროპის ადვოკატთა ასოციაციის პრეზიდენტმა მოწერა საქართველოს ხელისუფლებას, დღევანდელ პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ ეს ფაქტი გამოძიებულიყო. ასევე ადვოკატი ნონა კირთაძე, სამიშვილის დედა, აფხაზეთიდან ტოლვილი, ერთი წლის უკან დაახლოებით მას დაესხა თავს გოგა ბერჟანიშვილი, ფინანსური პოლიციის მაღალჩინოსანი. ჩვენ გვაქვს მკითხველებები წარდგენილი, ამ ფაქტს რო არ მიეცა შეფასება, მივიღეთ უკვე გიორგი მდინარაძე. და როგორც საქართველოს ადვოკატთა ასოციაციამ თავმჯდომარე თქვი, რომ ადვოკატთა კორპუსი გაიფიცებოდა და ჩემ კოლეგებს ევროპაში ვთხოვე, რომ საქართველოს საელჩოს წინ დაეწყოს ტიკეტირება, მაშინ მოხდა გიორგი მდინარაძის წამებლის დაკავება და ყველაზე დიდი უბედურება რა არის ის? სამი დღის განმავლობაში საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას ერ ხალხი კონდა პირ ჩაგუბებული და ხმას არიღებდა, როცა ადვოკატთა ასოციაციის ძახები გაიგეს, რომ მე ვაპირებდი შიმშილობას, ბოლო ორი დღეა დაიწყეს განცხადებების გაკეთება, რაც ვფიქრობ, რომ თუდად მოუბრუნდება ამ ხელისუფლებას, როგორც ეს მოხდა სააკაშვილის რეჟიმის პირობებში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს ზაზა ხატიაშვილი პასუხობდა. ვუბრუნდებით უკვე სტუდიის სტუმრებს, ლია მოხაშავრია და ემზარ პაქსაძე არიან ჩვენთან სტუდიაში. ბატონო ემზარ, იგივე გიორგი მდინარაძეს რამდენიმე ჩვენთვის არის ცნობილი, შეხვდა შინაგან საქმეთა მინისტრი, შეხვდა მთავარი პროკურორის პირველი მოადგილე ირაკლი შოთაძე. თუმცა რამდენად მნიშვნელოვანია, ბუნებრივია მნიშვნელოვანია მსგავსი ფაქტების გამოძიება, მაგრამ პრეცედენტი შექმნა, რომ ადვოკატების ცემა თუ შეიძლება ასეთ შეფასება მისცეს, უკვე დასჯადია. ყველა შემთხვევაში თუ ფიქრობთ, რომ არ არის დასჯადი? არა, ყველა შემთხვევაში ნებისმიერი მოძალადე პირი ჩვენთვის მიუღებელია. ყველა მოძალადე არის დამნაშავე, ამაზე უნდა ჩამოყალიბდეთ. ზოგადად დისკრეცია ძალადობისა არ სახელმწიფოს, ოღონდ კანონის ფარგლებში. ანუ სახელმწიფო შეუძლია კონსტიტუციური უფლებები შეზღუდოს ადამიანის ნებისმიერი მოქალაქისა. მეტიმეტეს პოლიციელი ეს არის პირი, რომელსაც აქვს მთელი რიგი უფლებები, მათ შორის ჩვენი ნებისმიერი მოქალაქის კონსტიტუციური უფლებები შეზღუდვის უფლება, ის იარაღით დადის მომეტებული საფრთხის წყაროთი და ბევრი უფლებები აქვს. ამ უფლებებთან ერთად ბუნებრივია მას უნდა ქონდეს მეტი ვალდებულებები ნებისმიერ შემთხვევაში. პოლიციელი, რომელიც და ეხან საუბრობდით, როდესაც ბატონი ზაზა ამბობდა, რომ კანონმდებელი იცნობს საერთაშორისო სამართალი, იცავს ეჭვმიტანილს უკვე დაწესებულებაში და რომელ ეჭვმიტანილზეა საუბარი, როდესაც ადვოკატი არ ყოფილა თურმე დაცული. ზოგადად პირველ რიგში რაზეც უნდა გამახვილდეს ყურადღება, რომ ყველა შემთხვევაში მოძალადე არის მიუღებელი. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ кейსს და აქ მინდა ერთ გარემოებაზე გამახვილო ყურადღება. ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენ ქვეყანაში გახდა ის, რომ კონკრეტულ кейსების განხილვა ხდება ჩვეულებრივ, ანუ
დისკუსიების დროს, რაც ასევე უარყოფითად, რა თქმა უნდა, გამოხატვის თავისუფლება მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, საჯარო ინტერესი მნიშვნელოვანია, მაგრამ როდესაც მართლმსაჯულების ინტერესებზე არის საუბარი, ასეთ შემთხვევაში, აი, წინა თემასთან როგორ ისგივე მოსამართლე ურთიერთობებთან დაკავშირებით, იგივე ამ შემთხვევაში, მხოლოდ და მხოლოდ გარედან კიჯინა, რომ გააკეთეთ, აუ, ეს რა გააკეთა, როგორ მიიღო ეს გადაწყვეტილება, საღამოს მიიღო დიდ, არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცით, დღევანდელი სამართალი სამოქალაქოში და სისხლში. ყველა კოლეგა დამეთანხმება, ეს არის შეჯიბრებითობაზე დამყარებული სამართალი წარმოება. რა ხდება? თქვენ ხართ მოსამართლე, ჩვენ ადვოკატი მხარები. თქვენ კითხვის დასმის უფლებაც კი არ გაქვთ, არც მოწმეზე, არც არავის, არც სისხლში და არც სამოქალაქოში. ანუ ჩვენზეა დამოკიდებული ადვოკატებს. თუ პროკურორმა ყველა მტკიცებულება არ მიიტანა, ხო? მაგრამ სასამართლო და იმას თქვენთან სტუდიაში თქვა, რომ ეს კლელია და ეს დასტურდება ამან თქვა, ტყუილი თქვა, არამე. მე როცა ტელევიზორს ვუყურებ, მე ხო არ ვიცი სასამართლოში რა მიიტანა. და მე ვგებულობ, რომ იმ მოსამართლემ ის გაამართლა, ბუნებრივია შთაბეჭდილება მშება, რომ რაღაც სასამართლოში ისე არ არის. ანუ მართლმსაჯულებას რეპუტაციას ეხება. ამიტომაც ბევრ მთელ ქვეყნებში და ესეთი кейსები არის, შესაძაც ხდება შეზღუდვა. ანუ თანმიმდევრული უნდა იყოს, თანაფარდობა უნდა არსებობდეს. და რაც თავარია, ცემა რა უნდა იყოს. ადვოკატ მე ვარ ამავე დროს საქართველოს იურიდიული ფირმათა ასოციაციის წევრი და ამასთანავე ვარ თიქ ექსპერტთა ჯგუფი ვიყავით, რომელმაც მოამზადეთ სისხლის სამართლის კოდექსში შესაძლებელი ცვლილებები. 2010 წლამდე სასამართლოს ვალდებულება იყო ობიექტური ჭეშმარიტების დადგენა, რაც ნიშნავდა, ანუ სასამართლო თვითონ სვამდა, იძიებდა, გამოიკვლევდა რაღაცებს, აკეთებდა მხარეებს, ეხმარა. დღეს სასამართლოს ამის უფლება არ აქვს. სასამართლო კითხვასაც ვერსვამს, კიდე ერთხელ მიმეორებს და ის მხარეებმა რა მტკიცებულებებით მოვიტანეთ, იმის მიხედვით უნდა დაამდგინო რეალურად რა მოხდა. ანუ არა ის მართლა რა მოხდა, არამედ მე რა მივიტანე დოკუმენტი. შესაბამისად ადვოკატებს მიეცათ ფუნქცია, უკვე შევიძინეთ გამოძიების ჩატარების ფუნქცია. ანუ მტკიცებულებები თანაბარ პირობებშია. ბუნებრივია, როდესაც მხოლოდ გამოძიება იძიებდა პროკურორი და ვალდებული იყო, რომ გამოეძიება ობიექტური ჭეშმარიტება, მაშინ სპეციალური მუხლები არის 364, 365, რომელიც იცავდა პროცესის მონაწილეებს. და იმ სიაში იყო პროკურორი, გამომძიებელი, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე, მდივანი და ასე შემდეგ ჩამონათვალი არის. სამწუხაროდ 2010 წლის შემდეგ ამ მუხლებში ცვლილებები არ განხორციელდა. და შესაბამისად არანაკლები რისკის ქვეშ ვდგავართ ადვოკატები, ანუ ზოგადად ჩვეულებრივი მოქალაქეებისგანაც, დაზარალებულებისგან, ვიღაცას რო ვიცავთ, ანუ როდესაც მტკიცებულებებს ვიგებთ. და თურმე უკვე პოლიციელებიდანაც კი ყოფილი ვართ, უფრო დასაცავი. შესაბამისად, მოცემულ შემთხვევაში სპეციალური ნორმა, ალბათ დღეს ვიცი, რომ შესაბამისი განხილვებიც მიმდინარეობდა, ანუ კომენტარებიც გაკეთდა საპარლამენტო უმრავლესობამ, უმცირესობამ, ყველამ უნდა განიხილონ ეს და ადვოკატის ქმედების, ან არა ადვოკატის დაცვას ვითხოვთ, არამედ საადვოკატო საქმიანობის დაცვას ვითხოვთ. სად მართ როგორც სამართალ წარმოებაში მონაწილე პირებს, სამართალდებლო დონეზე დამატებით ეს იქნება მუხლი, თორე მუხლები არსებობს. ის მუხლები, რომელიც არის ახლა, ეს არის სპეციალური მტკიცებულებით გაჯერება. მართალია, ბატონზას ერთი ცალხვით, ერთ ცხრივ დავეთახმე, მეორე ცხრივ დისტანცირებას გავაკეთებ. საუბრობენ, რომ ის არის იქ ხარსებულმა მოწმეებმა ცრუჩვენებები მიცეს. ეს ხო სასამართლო წესით უნდა დადგინდეს, რაღაც მტკიცებულებებით უნდა დადგინდეს, ხო? როდესაც ათიკაცია აქეთ გიორგი მდინარაძეა, მტკიცებულებების მოპოვება, მიტანა, რა თქმა უნდა, გარკვეულ დროს მოითხოვდა, მაგრამ ეს ყველაფერი ჭირდება გამოძიებას, იმიტომ რომ შემდეგში ის არ გამართლეს დამნაშავე და ნამდვილმა დამნაშავე მართლა იმ მუხლით აგოს პასუხი, რომელთაც იყოს. კიდევ მიუღებელი არის, არ არსებობს, აი მე ესეთი ცინიზმი არ გამიგონია, მართლა გულწრფელად წეგამძანებ და კიდევ ვიტყვი, მეცინა თუ მეტი რა ვერ ხდებოდი, იმიტომ რომ აქ უკვე პრობლემაა, კი აღარ იყო, აი არ მეგონა, თუ პოლიციელი შეიძლება და ადვოკატს ფიზიკურად დაპირისპირდებოდა. რა სკაცი ფაქტების შესახებ არ შეიძლება, არ შეიძლება, არ ვერ შეიძლება პოლიციელის ხრიდან, ნუ ძველ ბიჭობენ, ნუ იმაშობიან, თარხვია ადვოკატმა რაღაცებს რო აბრალებს, შეურაცხყოფა. ვინ ახარ შენ? კანონის პრობლემა. სკაცი ფაქტები არ გსმენიათ? ადვოკატების მიმართ პოლიციელებიდან ესეთი ფაქტები არსებობდა საშილახსულების დაწესებულებებში, ნამდვილად იქ ეს პრობლემები არის. პოლიციელების ხრიდან, ანუ ჩვენ დისტანცირებ, თან ტყილა გვიტოლებენ, ცუდ რამეს ვამო შეიძლება, მაგრამ პროცესის, როგორც პროცესის მონაწილეებს ტყილა გვიტოლდებიან გამომძიებლები და უფროსები, ჩვენ ადვოკატებს, იმიტომ ჩვენ პროკურორების თანაბარტები ვართ პროცესში. და რა თქმა უნდა, რა უნდა
პოლიციის უფროს, რომელი გამომძიებელია, რა საგამომძიებო მოქმედებებს ატარებდა, რომ შევიდა იმ გამომძიებელთან და მე ებლატავა ამას და მე ამ დღეში ჩავა, აი რა უნდა. თუ ქალბატონულია, თუ ადვოკატი არ არის დაცული, არავის არ უნდა ჰქონდეს იმედი, რომ კანონით იქნება დაცული. ეს არის თქვენი ციტატა ერთ-ერთი განცხადებიდან. როგორ ფიქრობთ, თქო, 3 წლის წინ, როდესაც იგივე ადვოკატების დიდი ნაწილი მე მახსოვს კონკრეტული საქმეები და კონკრეტული საუბრებიც მქონია ადვოკატებთან, ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტებთან დაკავშირებითაც. ყოველ შემთხვევაში ამაზე ეს ხმამაღლა არ საუბრობდნენ. დღეს რა ვითარება ამ მიმართულებით, გუბწრფელად რომ გითხრათ, შეცვლილი არის თუ არ არის შეცვლილი დამოკიდებულება? იცოდა ჩვენც მეც მეგონა გულწრფელად რომ დამოკიდებულება რაღაცნაირად შეიცვალა, იმიტომ რომ ეხა ეს ფაქტი რომ სადღაც დასაკარგავში მომხდარიყო, სადღაც მივარდნილ საქართველოს რომელიღაცა კუთხეში, მოხდა დედაქალაქში, დედაქალაქის ცენტრში, ვაკეში მოხდა, ხო? ანუ მე ეს მაფიქრებინებს რომ ეს არ არის შემთხვევითი და არ არის ასე ვთქვათ აი ამ ექსცესის ფარგლებში მომხდარი ფაქტი. მაშინ რა გამოდის, ადვოკატები ანალოგიურ შემთხვევებში ხმას არიღებდნენ? არა, მე არ გამიგონია, რომ გამიგონია ფიზიკური შეურაცხყოფა და შეურაცხყოფა და გამიგონია საჯელახსრულების დაწესებულებში, მაგრამ არ გამიგონია პოლიციაში და არ გამიგონია უშუალოდ აი ესე ქალაქის ცენტრში ან ქალაქის სამართველოში თუნდაც. მე პირადად ერთი ორჯერ რო არ საშუზე რო არ მიწერდნენ ხელს, პირადობის მოწმობა მაქვს დატოვებული და ისე გამოსულა, მაგრამ არავის არ გაუბედია, რომ შევეჩერებინე და რაღაცა ფიზიკური დაბრკოლება შეექმნა და ფიზიკური შეურაცხყოფა მოეყენებინა. ეს ფაქტი გამოდის ყოველგვარი საზღვრებიდან. თანაც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ იმ დღეს ადვოკატთა ასოციაცია 10 წლის თავს იუბილეს ზეიმობდა. მათ ყავდათ უამრავი უცხოელი კოლეგა საპატიო სტუმარი და ეს შუქდებოდა მთელი დღე. ხა მე არ მჯერა, რომ იმ საპოლიციო განყოფილებაში ამის შესახებ არ იცოდნენ. მე უფრო ეჭვი მაქვს, რომ ეს იყო ძალიან კარგად დადგმული პროვოკაცია, იმიტომ რომ ეს ჩვენი კოლეგა გიორგი მდინარაძე იმ კონფერენციიდან წავიდა საიუბილეო კონფერენციიდან და თავისი საბოტაჟის ნიშნებზე საუბრობს. დიახ, ეს არ არის საბოტაჟი, ეს გაცილებით უფრო საშიში, იმიტომ რომ საბოტაჟია უმოქმედობით ჩადენილი დანაშაული, როცა რაღაცა გევალება და არაკეთებდა. აქ ეს არის გამოსული ყოველგვარი საზღვრებიდან და ამიტომ განსაკუთრებით აღშფოთებულია საზოგადოება და განსაკუთრებით ადვოკატთა კორპუსი და ეს უნდა გახდეს მაგალითი იმისა, რომ ხელისუფლებამ ამაზე მაქსიმალური ზომები მიიღოს. სხვაგვარად ასეთი დანაშაულის პრევენცია არ მოხდება მომავალში. გამოძიება მიმდინარეობს, ჩვენთვის განკუთვნილი დრო სამწუხაროდ ამოიწურა, 20-30 ბუნებრივია მოვლენებს თვალყურს მიადევნებს და ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით კიდევ მოგვიწევს საუბარი საბოლოოდ. ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ლია მუხაშავრია და ემზარ ბაქსაძე პასუხობდნენ. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ უკვე ზვიად ხელიძის საავტორო რეპორტაჟი დაგველოდით. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. კაცხის მონასტრული საძმო, ბერები და მორჩილები რამდენიმე საუკუნის წინ შეწყვეტილ სამონასტრო ცხოვრებას აგრძელებენ. იმერეთში მესვეტეობის ტრადიცია აღდგა. კაცხის სვეტი ნახეთ ზიად ხელიძის, ზურა პატარიძის და თამარ აქიაშვილის საავტორო რეპორტაჟი. როდესაც ზემო დიდხანს იყურები, გეჩვენება, რომ ეს კაცხის სვეტი მიცურავს და არა ღრუბლები. აქაურობისთვის უჩვეულოდ ქარიანი ამინდია, თუმცა აქ მოღვაწე ბერებისთვის და მორჩილებისთვის ღვთისმიერ ნაჩუქარი კიდევ ერთი ჩვეულებრივი დღეა. კაცხის მამათა მონასტერში ძლიერი ქარი მთელი დღის განმავლობაში ქროდა. ამინდი კი 10 ჯერ მაინც შეიცვალა. ხან მზე იყო, ხან თავსხმა წვიმა და ხანაც სეტყვა. ჭირს მხოლოდ მაშინ, როდესაც შინაგანი ერთობა ირღვევა და რაღაც ეს განსაცდელი სულში თვითონ როდესაც პიროვნულად რაღაცა ესეთი წუხარი მდგომარეობაში არის ადამიანი, მაშინ ცოტა რთულია. კაცხის სვეტი ასკეტური მოღვაწეობისთვის ქრისტიანებმა ადრევე შენიშნეს. კირქვის სვეტის ძირში ამოკვეთილი ბოლნური ჯვარი მე-6 საუკუნეებისაა. მე-16-მე-17 საუკუნეებიდან კი აქ ბერების ცხოვრება წყდება. მამა ილარიონ კვირიაშვილი გასულ საუკუნეებში სვეტზე მცხოვრები, სავარაუდოდ უკანასკნელი ბერის საძვალეს ფოტოებზე გვიჩვენებს.
ბერის გარდაცვალების მისეულ საეკლესიო ლეგენდასაც გვიყვება. Დესაც ესეთი დიდი სულიერი მოღვაწე მამები ხშირ შემთხვევაში წინასწარ ხდებოდნენ თავიანთი გარდაცვალების დღეს და ემზადებოდნენ საგანგებო თანამსიკვდილისთვის. ზოგი იყო რომ სამილით ადრე გაიგებდა ზოგი შემდგომ მოძურავდნენ თავის სამცხსოს სულიერ შვილებს და ესე ღვთის შესახვედრად ესე ემზადებოდნენ. ბერ მონაზვნები კაცხის სვეტთან 90-იანებში დაბრუნდნენ. მამა მაქსიმე კაცხის მონასტრის პირველ მოსახლე ლოცვაზე დგას. ჟურნალისტებთან ინტერვიუს კურთხევა არ აქვს და ამიტომაც ლოცვის შემდეგ მდუმარედ გვდოვებს. ამბობენ რომ თავდაპირველად მამა მაქსიმე სვეტის ძირში აშენებული აკლდამის შიგნით ცხოვრობდა. აკლდამაში სვეტის ძირას შემთხვევით ნაპოვნი ადამიანების ძვლებია დასვენებული. ამ ადგილზე ადრე იდგა ორი დიდი ცაცხვის ხე და შემდგომ ეს ხეები ქარმა წააქცია და ფესვებიდან გამოჩნდა, ფესვებში გამოჩნდა ადამიანის ძვლები და ვარაუდობენ რომ ფიქრობენ რომ ეს იყო ადგილი სადაც განისვენებდნენ თაქ მოღვაწე მამები. ეს კი მე ადის, ხო და იქ როგორც კი მოუხვის, იქ არის პატარა ესეთი გამოქვაბულივით და იქ არის ბუნებრივი გამოქვაბულივი და იქ არის სანთლის დასანთები. ადიან ადამიანები იქ ლოცულობენ სანთლის. ეს უცი ქალბატონი, რომელსაც ზემოთ არ უშვებთ. რომელსაც ზემოთ არ უშვებდით, ეხლა მამაკაცებიც, რომელსაც ახლაც აღარ უშვებთ ზემოთ. ეხლა ზემოთ აღარც მამაკაცები და აღარც დედაკაცები აღარ არიან. რატო? ზევით ეხლა როგორც წევა ნაუნიშნე მამები ცხოვრობდნენ ძალიან დიდი ესე ვთქვათ ღვაწლი თავდადებით და მაქსიმალური თავის მოზღუდვით. ანუ საფრთხეებას და პატრიარქმა აკრძალა. ქვის 40 მეტრიანი სვეტი, ცირე ქვაბული მომლოცველებისთვის სანთლის დასანთებად, სარკოფაგი, სიმონ მესვეტის სახელობის ეკლესია, სტუმრების საცხოვრებელი და პატარა მუზეუმი, რომლის ქვეშაც სატრაპეზოა. უკან კიდევ ბერების კელიებია. აი სულ ეს არის კაცხის მამათა მონასტრის მატერიალური აულადიდება, თუმცა მისი ნამდვილი ფასი სულ სხვა ერთეულებში გამოიხატება. მამა ილარიონი მესვეტეობის განსაკუთრებული ღვაწლის შესახებ საუბრისას ერთ-ერთი ასურელი მამის ანტონ მარტყოფელის საქართველოში ცხოვრებას იხსენებს. ირემი მიდიოდა მასთან და ირემის მიქონდა საკვები, ძე და ყორანს მიქონდა პური და ოთხშაბათი და პარასკევი ირემი არ მიდიოდა მარხვის და მარხვის დღეებში. აი ესე ზრდიდა ერთი თავის ასე ვთქვათ ზაფეებს ის ხალხს. ძალიან ძნელია ადამიანის გონებისთვის ამის დატევნა, ძალიან ძნელი. და გააზრება შეიძლება ითქვას ძალიან ძნელია. თქვენ თუ მოუდანე როდის მიიღებს სამ ბოცვერს არ აღაჭრავენ. მამა ილარიონი მეცხრე წელია ბერულ ცხოვრებას ეწევა და 19 წელიწადი მესვეტეებს და მათი მოღვაწეობის ადგილებს უკავშირდება. 4 წლის განმავლობაში კახეთში ანტონ მარტყოფელის მიერ დაფუძნებულ მარტყოფის მონასტერში ცხოვრობდა. ბოლო 5 წელიწადია კი აქ კაცხის სვეტის ძირას საქმიანობს. ახლა მონასტრის კეთილმოწესია ერთგვარი მენეჯერი. მესვეტეებს ჯერჯერობით მხოლოდ ქვემოდან უყურებს, თუმცა მესვეტეობაზე უკვე უფიქრია. მაგალითია ჩემთვის მათი ცხოვრება და აი ამ მაგალითს მიყვები ღვთის მადლით, ის შეწევნით რაღაცა მათი არსებობა ჩემთვის დიდი შურს ვერ ვიტყვი, უფრო შური შეიძლება უფრო არა შური, იმიტომ რომ რა გზაც მათ გაიარეს იმ გზის გავლა შეგვიძლია ჩვენს თუ მონდომება იქნება და შეგვეწევა უფალი.
სოფელ კაცხის ყოფილი მასწავლებელი 65 წლის ზურაბ კაპანაძე კაცხის ეკლესიის წინამძღვრების შთამომავალია. მიუხედავად იმისა, რომ 1950 წელს საბჭოთა კავშირში სტალინის სიკვდილამდე 3 წლით ადრე დაიბადა, მათ ოჯახში ქრისტიანულ მემკვიდრეობას აუგად არავინ იხსენიებდა. სოფელში ათასგვარი ჭორიდან მithkma-მოთქმაც იყო, მაგრამ ზურაბ კაპანაძის თქმით იშვიათი იყო ოჯახები, რომლებმაც შვილების მონათლაზე უარი თქვეს. წმენა მაინც იყო. ნათლობას მაგალითად ყველა ოჯახში მიუხედავად იმისა, რომ ასეთი შევიწროება იყო, ყველა ოჯახი ნათლავდა თავის ბავშვებს. არც ერთი ბავშვი არ არის, ერთი ორი ოჯახია ისეთი, სადაც ბავშვი არ მონათლულა, გაქანებული კომუნისტები იყვნენ ის ოჯახები. სტალინი და კომუნისტები ისტორიას ჩაბარდნენ. ბავშვები კაცხის სვეტთან ახლა უკვე თამამად და ყველას დასანახად მოჰყავთ. კაცხელ ბაზღაძეებს პირველი შვილის სამი თვის ავთანდილის მონათვლის უამინდობის გამო გადადება არც კი უფიქრიათ. ნათელს იძებს მონათვლის ავთანდილი სახელითა მამისათა. ამინ. დაძისათა. ამინ. დაძისათა წმინდისათა. ამინ. ასეთი იყო 13 ნოემბრის 20:30 GDS-ზე გრძელდება შოუ. ყველაზე მუსიკალური და ყველაზე აზარტული პროექტი გახდი ვარსკვლავი. მე მაკაცინცაძე ვარ და ორ შაბათამდე გემშვიდობებით. მშვიდობიან შაბათ კვირას გისურვებთ. დროებით.